მოგესალმებით. მე ვარ ლოს-სანტოს ჰოლოკეის ადმინისტრატორი და სტუდიაშვილი და დავტესტავ ჰელ ან სუპორტს. Პირველი იყო ისანი. ახლა ვკითხოთ აბა, ანუ თუ იცის კარგად, გამარჯობა. კი მარჯობს. სწორედ ყველა და თო ხაზარაც კარგი. ესე იგი ბეტა სუპორტის კომანდები. ანუ ხოთ ბეტა სუპორტის კომანდები თუ იცის. Утепно тебе. Ассоце каргия. Каргия, ну, ха ра питко чамтрели. Самойкет. Каргия. А я. Так, так, так.
Αργία. Κάτι φετελέ. Κάτι φετελέ. Thank you.